ახალგაზრდა მეცნიერთა კავშირი ინტელექტი. ეს ორგანიზაცია 20 წლის გახდა და სტუმრად ამ ორგანიზაციის დირექტორი ლევან გობაძე ყავს. ბატონ ლევანს აღმოჩნდობისა შეგიძლიათ მოგზანდეთ. Да. Салмовит. Вот деталურად ვისაუბრებთ. Вот, რომ ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი. პირველში გილოცავთ. მადლობ მოწვევისათვის. ისე თემაზე უნდა ვისაუბროთ, რომელიც ცოტა დაუჯერებლადაც კი ჟღერს, მიუხედავად იმისა, რომ უკვე ამდენი წელია, თქვათ, არსებობს როგორც არასამთავრობო ორგანიზაცია, დღესაც კი თანამედროვე საზოგადოებაში, საზოგადოების ნაწილში იწვევს, თქვათ, გარკვეულ ეჭვებს და უნდობლობას, თქვათ, ეს თემა და ეს საკითხი, მაგრამ აუცილებლად უნდა კითხოთ, რა განაპირობებდა მაშინ 20 წლის წინ, აი ამის აუცილებლობას, რომ ასეთი ფორმით ჩამოყალიბებული იყო ეს ორგანიზაცია. თუ ვისაუბრებთ აუცილებლობაზე, პირდაპირ მინდა გითხრათ, რომ ამის აუცილებლობა როგორც ასეთი არ არსებობდა. ამ ორგანიზაციის ისტორია იწყება ბათუმის პოლიტექნიკურ ინსტიტუტის წიაღიდან, მაშინ მე მუშაობდი ამ ინსტიტუტში. ვიყავ პირველი ადამიანი ინსტიტუტის თანამშრომლებს შორის, რომლებმაც დაიწყო დონორ ორგანიზაციებთან მუშაობა და შევძელით სწორედ ამ თანამშრომლობის საფუძველზე ბევრი კარგი საქმე გაგვეკეთებინა თვითონ ინსტიტუტისთვის. შემდგომში ჩემში და ჩემს თანამოაზრეებში დაიბადა ასეთი კითხვა, თუ რა შეიძლება გაგვეკეთებინა იმისათვის, რომ არ ყოფილიყავით შემოსაზღვრული სახელმწიფო დაწესებულების ჩარჩოებით და ამავე დროს შეგძლებოდა ჩვენი იდეების, ჩვენი მისწრაფებების რეალიზება. დიდხანს ვიფიქრებ ამაზე, ეს იყო 1997 წელი, თითქმის ერთი წელი დაგვჭირდა ამაზე ფიქრზე და შემდგომ მივედი დასკვნამდე, რომ კარგი იქნებოდა, თუ ჩამოაყალიბებდით არასამთავრობო ორგანიზაციას და ამ ეს ორგანიზაცია იქნებოდა სწორედ ის პლატფორმა, რომელიც საშუალებას მოგცემდა ჩვენი იდეების და მისწრაფებების განხორციელებას. დიახ, ბატონო, საინტერესოა, მსგავსი ორგანიზაციული სამართლებრივი ფორმა მოუძებნეთ ამ თქვენს ორგანიზაციას. საინტერესოა, რა გამოცდილება ჰქონდათ, როდესაც გადაწყვიტეთ ჩამოგვეყალიბებინათ არასამთავრობო ორგანიზაცია? მე გულისხმობ მართვის თვალსაზრისით, აი თუნდაც პროექტების წერის, დონორების მოძიების კუთხით, მაშინ ეს ახალი ხილი იყო დამეთანხმებით და თქვენ საიდან გებულობდით ინფორმაციას ამ ყველაფრის შესახებ? Ну, გამოცდილების კუთხით. ფაქტიურად გამოცდილება ერთადერთი ადამიანი ორგანიზაციაში, რომელსაც ეს გამოცდილება ჰქონდა, ვიყავი მე, რადგან ჯერ კიდევ პოლიტექნიკურ ინსტიტუტში მუშაობის პროცესში დავიწყე დონორ ორგანიზაციებთან მუშაობა და პროექტების წერა პოლიტექნიკურ ინსტიტუტისთვის. შემდეგ უკვე, როდესაც ორგანიზაცია ჩამოყალიბდა, გავაგრძელე უკვე ორგანიზაციის სახელით პროექტების წერა. დღეს უკვე შეიძლება ვთქვა, ზუსტად არც კი მახსოვს, მაგრამ 40-ზე მსხვილი თუ პატარა პროექტი გვაქვს მოგებული და განხორციელებული და ეს თანამშრომლობა დონორ ორგანიზაციებთან დღესაც გრძელდება ჩვენს მიერ. ბატონო ლევან, საინტერესოა, საზოგადოების მხრიდან როგორი იყო დამოკიდებულება მაშინ და როგორი იცვლებოდა, თქვათ, ეს დამოკიდებულება წლებთან ერთად და რამდენად იყო, თქვათ, ჩართული სხვადასხვა ტიპის პროექტის განხორციელებაში ახალგაზრდათაობა? ესეც საინტერესოა. თვითონ ჩვენი ორგანიზაციის სახელი მიუთითებს, რომ ახალგაზრდები აქტიურად მონაწილეობდნენ და ახლაც მონაწილეობენ ჩვენი ორგანიზაციის საქმიანობაში. უბრალოდ ახალგაზრდა მეცნიერთა კავშირი, იმიტომ ქვია, რომ ძირითადში მაინც ვიყავით პოლიტექნიკური ინსტიტუტის წარმომადგენლები, მომავალი მეცნიერები, მეც დისერტაციაზე მუშაობდი და იმ პერიოდში და ჩვენს მომავალს ვხედავდი მეცნიერებაში. ამიტომ, როდესაც სახელის მოფიქრებაზე მიდგა საქმე, დიდხანს არ გვიფიქრია, რაც თავის და უნებურად ჩამოყალიბდა ეს სახელი, ახალგაზრდა მეცნიერთა კავშირი ინტელექტი და ამ სახელით დავიწყეთ ოპერირება. ახალგაზრდები ბევრი ახალგაზრდა მონაწილეობდა მაშინ ჩვენი ორგანიზაციის საქმიანობაში. შემდგომში რამდენჯერმე განხორციელდა თაობათა სვლა, მაგრამ ძირითადში ახალგაზრდები ყოველთვის წარმოადგენდნენ ძირითად ბირთვს ჩვენი ორგანიზაციისა. ახლა შეიძლება ვთქვათ, რომ ახალგაზრდები ძალიან აქტიურად არიან ჩართული ორგანიზაციის საქმიანობაში. დიახ, ბატონო, აუცილებლად უნდა კითხოთ, მაგდამაც ისაუბრა ახალგაზრდების ჩართულობის შესახებ, თქვენი პირველი პროექტი რა იყო, თუ გახსოვთ და რა მიზანს ემსახურებოდა? როგორ არ გახსოვთ. ეს იყო, მიუხედავად ძალიან დაბალი ბიუჯეტისა, ეს იყო პროექტი, ალბათ პროექტი, რომელიც ალბათ სიცოცხლის ბოლომდე არ დამავიწყდება. როდესაც ჩვენ ჩამოვყალიბდით, ესეთი ნათელი წარმოდგენა არ ქონდა, არ ჩვენი საქმიანობის მიზნებზე ზოგადი წარმოდგენა ქონდა, მაგრამ არა კონკრეტული ცალკეული მიმართულებების შესახებ, არ ქონდა წარმოდგენა სტრატეგიებზე, თუ როგორ უნდა გვემუშავა. უბრალოდ ქონდა რაღაც იდეები და ძალიან დიდი სწრაფვა, რომ ეს იდეები განხორციელებულიყო. ეს იყო მეგობრული კოლექტივი,
ძალიან ძნელია ორგანიზაციის დარქმევა ასეთ კოლექტივზე, უბრალოდ ფორმა ქონდა იურიდიული, ამიტომ მას ვეძახე ჩვენ ორგანიზაციას და როდესაც ჩვენ ჩამოვყალიბდით, მივიხედეთ გვერდით, აღმოჩნდა რომ აჭარაში სულ იყო 4 არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც მუშაობდა, აქედან ორი იყო თბილისის ფილიალი, ერთი ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ფილიალი იყო, ერთი ახალგაზრდა ეკონომისტთა ასოციაციის ფილიალი და მხოლოდ ორი ორგანიზაცია ადგილობრივი დამოუკიდებელი, ჩვენ და შავი ზღვის ეკოაკადემია. ამიტომ მარტო კაციო ჭამაშიც ბრალია ვიტყვიან, ამიტომ პირველი რაც ჩვენ დავიწყეთ, რითაც დავიწყეთ ჩვენ საქმიანობა, დავწერეთ პროექტი, რომელიც მიმართული იყო საერთოდ საზოგადოებრივი ორგანიზაციების გაძლიერებისკენ. ეს იყო თუ არ ვცდები 98 წელი და დავიწყეთ ასე ვთქვათ არასამთავრობო ორგანიზაციების პოპულარიზაცია ახალგაზრდებში. ამას მოხვა კიდევ ამ თემაზე მეორე უფრო მსხვილი პროექტი, უკვე რესურს ცენტრი გავაკეთეთ არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის, სადაც უკვე ჩვენ თვითონ ვუწევდით საზოგადოებრივ დაჯგუფებს, სხვადასხვა საზოგადოებრივ ჯგუფებს კონსულტაციებს, პროექტების წერასთან დაკავშირებით, ფანდრაიზინგთან დაკავშირებით, ვავრცელებდით ინფორმაციას დონორების შესახებ და ასევე საშუალებას ვაძლევდით ახალგაზრდებს და არა მარტო ახალგაზრდებს, რომ ესარგებლა ჩვენი ინტერნეტ ცენტრით, ესარგებლა ჩვენი ბიბლიოთეკით, რომელიც ჩვენ შევქმნით და მინდა გითხრათ, რომ ამან ძალიან კარგი შედეგები გამოიღო საბოლოო ჯამში. ბატონო ლეონ, დონორებთან ურთიერთობა რამდენად მარტივი იყო და რამდენად ადვილი იყო თქვათ მათთან კომუნიკაცია ამ პერიოდში და როგორ უყურებდნენ ისინი ზოგადად აჭარის რეგიონს მთლიანად ამ მიმართულებით? დონორებთან ურთიერთობა არც იმ პერიოდში და არც ახლა მარტივი არ არის, ეს ძალიან რთული პროცესია. რაც შეეხება ახლა როგორ უყურებდნენ აჭარას, ცოტა სიფრთხილით, იმიტომ რომ მაინც იმ სიტუაციიდან გამომდინარე, რომელიც მაშინ აჭარაში იყო, იმ ავტოკრატიული მართველობის პერიოდში დონორები ძალიან სიფრთხილით ეკიდებოდნენ აჭარაში პროექტების დაფინანსებას და თუ საქართველოს დანარჩენ საქართველოში ფინანსდებოდა ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი, აჭარა ძალიან იშვიათად იყო მოხსენიებული მათ სამიზნე რეგიონებში. ამიტომ ეს გარკვეულ დახს ასმევდა ხოლმე ჩვენს რეგიონს, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ორი ორგანიზაციის, აი შავი ზღვის ეკოაკადემიასაც ძალიან დამსახურება აქვს ამ პროცესებში, ჩვენ შევძელით, რომ ძალიან დიდი ნაწილი დონორებისა შემოგვებრუნებინა რეგიონისკენ და ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი გაგვეხორციელებინა. არა მარტო სამოქალაქო საზოგადოების განვითარების კუთხით, არამედ ეკონომიკური განვითარების კუთხითაც, ეკოლოგიური კუთხით და ასევე სოციალური პროექტებიც. დიახ, ახლა საინტერესოა თქვენ თქვით ჩამოთვალეს მიმდინარეობები, თუმცა თქვენ თქვით პატარა პროექტებიც იყო და იყო მსხვილი პროექტებიც, რომლის არეალიც დიდი იყო და სამიზნე აუდიტორიაც ფაქტობრივად უფრო დიდი გეკნებოდა, შეიძლება მთელი აჭარა დაგეფარა. თუ გაიხსენებთ ესეთ პროექტს, რომელიც გრძელვადიანი იყო და თქვით რა სიკეთეები მივიღეთ ამ პროექტის დამთავრების შემდეგ? აი ერთი ყველაზე შთამბეჭდავი რაც იყო თქვენი აზრით. ცოტა გამიჭირდება ალბათ შერჩევა, იმიტომ რომ ქონდა რამოდენიმე ესეთი პროექტი, რომელმაც მნიშვნელოვანი გავლენა მოახდინა რეგიონში არსებულ სიტუაციას და ჩვენთვისაც დღესაც კი, მიუხედავად იმისა, რომ რამოდენიმე წელია ამ პროექტის განხორციელებიდან გასული, ჩვენთვის დღესაც საამაყოა ესეთი პროექტი. პირველი პროექტი, რომელსაც გავიხსენებთ, ეს არის პროექტი, რომელიც მიმართული იყო ამომრჩეველთა ინფორმირებასა და თვითმმართველობის ორგანოების გაძლიერებაზე. ეს იყო პროექტი, რომლის განმავლობაში ჩვენ ჩავატარეთ ფართომასშტაბიანი საგანმანათლებლო კამპანია თვითმმართველობის შესახებ. მინდა განვაცხადო, რომ აი ამ კამპანიის პერიოდში ჩვენ შევძელით აჭარის რეგიონში მუნიციპალიტეტებში მცხოვრები ოჯახების 2/3-ის დაფარვა. ეს არის უზარმაზარი ციფრი. ჩვენი მეთოდოლოგია, საკუთარი მეთოდოლოგია შევიმუშავეთ და ამ მეთოდოლოგიის გამოყენებით შევძელით 2/3-ის დაფარვა. ამ საგანმანათლებლო კამპანიებით ჩვენ პირველებმა რეგიონში შემოვიღეთ საკრებულოს წევრობის კანდიდატების ტრენინგები, როცა ვასწავლდით მას
თვითმართველობის კანონს, იმიტომ რომ როცა ვამონიტორინგებდით წინასაარჩევნო შეხვედრების პროცესში აღმოჩნდა რომ მათი ძალიან დიდი ნაწილი საერთოდ არ ფლობს ინფორმაციას თვითმართველობის კანონმდებლობის შესახებ, არ იცის კომპეტენციები თვითმართველობისა, ჩვენ პირველებმა დაიწყეთ რეგიონში მათთვის ტრენინგების ჩატარება თვითმართველობის კანონმდებლობის შესახებ, ჩვენ პირველებმა დაიწყეთ მათთვის ტრენინგების ჩატარება საჯარო გამოსვლების ტექნიკების შესახებ. ანუ ვასწავლდით იმ ტექნიკებს, თუ როგორ უნდა შეხვდნენ მოსახლეობას, როგორ უნდა ისაუბრონ, რაზე უნდა ისაუბრონ. ჩვენ ვიყავით პირველი ორგანიზაცია, რომელმაც დაიწყო საკრებულოს წევრების საქმიანობის მონიტორინგი, ვიყავით პირველი ორგანიზაცია, რომელმაც დააწესა ნომინაცია საკრებულოს საუკეთესო წევრი და თვითონ საკრებულოს წევრების საშუალებით დაჯილდოებაც ჰქონდა რამდენჯერმე. ჩვენ ვიყავით პირველი ორგანიზაცია, რომელმაც ბიუჯეტების მონიტორინგი დაიწყო მუნიციპალიტეტებისა და რეკომენდაციების შემუშავება. ჩვენ ვიყავით პირველი ორგანიზაცია, რომელმაც სოციალურ-ეკონომიკური განვითარების გეგმები დაამუშავა მუნიციპალიტეტების, მოსახლეობის მომსახურების სერვის ცენტრები ამოქმედა მერიის, ნუ მაშინ გამგეობები ერქვა, მაგრამ გამგეობის შენობებში და ბევრია ძალიან ასეთი პროექტები, რომლითაც დღესაც ვამაყობთ. ბატონო, თქვენ თქვით, რომ აჭარის რეგიონში იყო მხოლოდ 4 არასამთავრობო ორგანიზაცია, საინტერესოა სხვა რეგიონებში რა ხდებოდა ამ დროს და რამდენად კონდათ, ან რამდენად იყო საშუალება, რომ მათთანაც კონდათ კომუნიკაცია და თქვათ ერთობლივი პროექტებიც განგეხორცელებინათ. სხვა რეგიონებში განსაკუთრებით აღმოსავლეთ საქართველოს, თუმცა დასავლეთ საქართველოსშიც ეს პროცესი არასამთავრობო ორგანიზაციების განვითარებისა უკვე დიდი ხნის დაწყებული იყო. საქართველოსში იყო პერიოდი, ეს იყო 90-იანი წლების შუა პერიოდი, როდესაც დონორები ხშირ შემთხვევაში მცირე დაფინანსებებს იძლეოდნენ არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის ორგანიზაციული განვითარების კუთხით. ეს 97-ში უკვე ეს პროცესი მინელდა და 98-ში საერთოდ შეწყდა და დაფინანსებები ძირითადად მოდიოდა უკვე კონკრეტული პროექტების განსახორციელებლად. შესაბამისად, ჩვენ ამ პერიოდს ვერ მოვესწარით, მაგრამ აი საქართველოს დანარჩენ ნაწილში სწორედ აი ესეთმა დონორების ასეთმა დახმარებამ ხელი შეუწყო მასობრივ განვითარებას არასამთავრობო ორგანიზაციებისას. ამ დახმარების შეწყვეტის შემდეგ ბევრი მათგანი გაქრა ასპარეზიდან, მაგრამ ბევრი გადარჩა და ბევრ მათგანთან დღესაც თანამშრომლობთ. დიახ, ბატონო, საინტერესოა, აუცილებლად მინდა გითხოთ, თქვენ თქვით, რომ არც 98 წელში და არც 2019-ში მარტივი ნამდვილად არაა დაფინანსების მოპოვება, დასაბუთება რისთვის გჭირდება ეს თანხა ასე შემდეგ. საინტერესოა, ბევრი ახალგაზრდა არის ჩვენ საზოგადოებაში, რომელსაც სურს, რომ თუნდაც დემოკრატიული პროცესების განვითარებაში, სამოქალაქო აქტივიზმში, ბუნების დაცვაში, საკუთარი წვლილი სახელმწიფოსგან შეიძლება ითქვას ჭყალებში დამოუკიდებლად და განახორციელოს, მიიღოს დაფინანსება, მოიგოს პროექტი. აი მათ თქვენ რას ურჩევთ თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, ხშირად მათ შორის მეც ვაღიარებ, ბევრჯერ დამიწერია პროექტი, რომელიც დაფინანსებას მოითხოვდა. Ну, ორჯერ გამიმართლა, შეიძლება ითქვას ძალიან ბევრ ცდაში, რომ მივიღე დაფინანსება, თუმცა აი მოტივაციის კუთხით რას ეთყოდით ახალგაზრდებს, ვისაც აქვთ სურვილი აი ამ მიმართულებით განვითარდნენ და ძალიან ბევრი გააკეთონ საკუთარი ქვეყნისთვის? ხშირად აი ახალგაზრდებს ჩვევიათ, რომ რამოდენიმე პროექტს დაწერენ და თუ ვერ მიიღეს დაფინანსება, ანებებენ თავს ბრძოლას და უკვე ეძებენ სხვა ასპარეს იმისათვის, რომ რაღაც შეიძლება შემოსავალი ჰქონდეთ ამ სხვა ასპარეზი ნახონ, სადაც საკუთარი იდეების რეალიზება შეძლებენ. მე მინდა ერთი რამ ვურჩიო, რომ არასდროს არ უნდა დაყაროთ ფარხმალი. ჩვენ უბრალოდ გაგვიმართლა, იმიტომ რომ პირველივე ჩვენი პროექტი, რომელიც დავწერეთ, დაფინანსდა, მეორეს დაფინანსდა, თუმცა იყო ბევრი პროექტები, რომელიც ჩვენ დღესაც კი მიგვაჩნია ძალიან კარგ პროექტებად, მაგრამ დონორებმა უარი გვითხრეს ამ პროექტების დაფინანსებაზე, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ გული გაგვეტეხა და ფარხმალი დაგვეყარა. ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას. საგრანტო კონკურსები ყოველთვის არის, მე ყველას ვეუბნები, რომ ეს არის სუბიექტურია მაინც, იმიტომ რომ ის ექსპერტები, რომლებიც არიან მოწვეული პროექტების შესაფასებლად, არიან ადამიანები თავისი მენტალობით, თავისი განათლებით, თავისი ცხოვრებისეული გამოცდილებით. ამიტომ ერთი და იგივე პროექტი ხშირ შემთხვევაში სხვადასხვა ექსპერტმა შეიძლება სულ სხვადასხვანაირად შეაფასოს. ამიტომ ყველას მოუწოდებ, რომ არ დაყარონ ფარხმალი და შრომა ყოველთვის მოიტანს შედეგს.
გააგრძელონ პროექტების წერა და ჩვენ მათ დავეხმარებით კონსულტაციებით პროექტების დაწერის საკითხებში, დავეხმარებით კონსულტაციებით დონორების მოძიების საკითხებში, ასე რომ შეუძლიათ ნებისმიერ დროს ჩვენ მოგმართონ. ელოდებით მოკლედ ახალგაზრდების ინიციატივას. Რა თქმა უნდა, ჩვენ დავიწყეთ, აი პირველი რამოდენიმე დღეს უკან ქონდა პირველი ღიაკარის დღე ჩავატარეთ ორგანიზაციაში და სწორედ ეს დანიშნულება აქვს ღიაკარის დღეს, რომ ახალგაზრდებს გააცნოს თუ რა არის არასამთავრობო ორგანიზაცია, როგორ მუშაობს, რას აკეთებს, როგორ ხდება ფინანსების მოძიება საკუთარი პროექტებისათვის. ამიტომ რამოდენიმე მათგანმა უკვე გამოთქვა სურვილი, რომ მოხალისეთ, მოვიდეს ჩვენს ორგანიზაციაში და ისწავლოს პროექტების წერა, ისწავლოს მუშაობა და პლუს ამას მინდა ვთქვა, რომ და ალბათ სავარაუდოდ მარტის თვიდან ჩვენ დავიწყებთ ეგეთი კურსი გვექნება სამთვიანი და მეცადინეობა იქნება საღამო საათებში, სადაც დაინტერესებულ ახალგაზრდებს ვასწავლით პროექტების წერას. ეს იქნება თეორიის და პრაქტიკის, ასე ვთქვათ, შეჯერება. ბატონ ლევან, ერთმანეთს ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოგიყევით თქვენი ორგანიზაციის ისტორია, ასევე დარწმუნებული რომ ბევრი ახალგაზრდა უყურებს, ყველას ურჩევდი ნაპირადად. ძალიან დიდი, დიახ, ძალიან დიდი გამოცდილება თქვენ ორგანიზაციას, ასევე თქვენ ძალიან დიდი წარმატებას გისურვებ და ჩვენ შევეცდებით ყოველ შემთხვევაში ნებისმიერ მხარდაჭერილი პროექტი, რომელსაც მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი და სიკეთე ექნება. მაქსიმალურად გავაშიკოთ. მადლობა კიდევ ერთხელ. ლევან გობაძე, ახალგაზრდა მეცნიერთა კავშირის ინტერაქტის დირექტორი იყო ჩვენი გამოცემის. ბატონ ლევანს ვუმშვიდობებით.